Sigdis, თვალებში რამდენჯერმე ჩავხედე, სხეულს ვეღარ ვიმორჩილებდი. Სარკეში ჩემ თავს ვერ ვცნობდი. Გონება და სხეული ერთმანეთს სულ გაემიჯნა. Ეს ცნობილი დიზაინერის, თათა ვარდანაშვილის სიტყვებია. Საღამოშიდობის დღეს ძალიან საინტერესო ამბავს მოვისმენთ. Კაცნობებთან გადაცემას წარმოგიდგენთ PSP. Ჩემი ოჯახის საფთიაქი, დამიამ გადაცემის წამყვანი გიორგი ღოღობერიძე ვარ. Მიუხედავად აღიარებისა, არაერთი გამარჯვებისა, წარმატებული ქალის ცხოვრებაში ბევრმა პრობლემა მიჩინა თავი. Ყველაზე რთული აღმოჩნდა მაინც უფრო ის დრო, როდესაც დაიმშვიდობა პროფესიულ კარიერას. Თათა ვარდანაშვილი ჩვენ გადაცემის სტუმარია და მოგვიყვება თავის გადარჩენის ამბავს. Მოგესალმებით, როგორ ხართ? Ეხლა უკვე კარგად. Ახლა უკვე კარგად. Მე მინდა რომ ხაზი გავსვა იმ ფაქტს, რომ გამოიყურებით არაჩვეულებრივად კარგად. Ძალიან დიდი მადლობა. Მე მგონი ბებიობამ შემცვალა და ჩვენ პატარა შვილიშვილებს მაქსიმეს და ალექსანდრას უნდა უმადლოთ იმიტომ. სხვანაირი უფლება არ მაქვს. ჩვენს გადაცემაში ძალიან გვაინტერესებს ადამიანების სამედიცინო ისტორია, გადარჩენის ამბები. Mod დავიწყოთ იქედან, როდესაც თქვენ იყავით მეორე კლასში და ავტოსაგზაოს შემთხვევის ფონზე დაზარალდა ოჯახის თითქმის ყველა წევრი. Რა მოხდა მაშინ? Როგორ გადარჩით? Მეორე კლასში ვიყავი მე. Ანუ 6 წლის იყო ჩემი მამიდაშვილი და 2 წლის იყო ჩემი და მამამ წაგუყანა ცირკში. Ზაზე, როდესაც მანქანით გადავდიოდით მოპირდაპირ მხარეს, გვირავიდან ამოდიოდა ძალიან სწრაფად მანქანა. ეს არის სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია. გვირავიდან, ანუ გმირთამოედნიდან ამოდიოდა გატაცებული მანქანით მძღოლი, რომელმაც საჭევერ დაიმორჩილა და მოკლედ ჩვენი მანქანა რამოდენიმეჯერ ამობრუნდა და სახურავით დაენარცხა პირდაპირ ასფალტს და წინა შუშა ჩაიმტრა და ჯერ გამოიყვანეს მანქანიდან ცალ-ცალკე დედა და მამა და უკან ბავშვები ვიყავით, ფეხები გაჭედილი გვქონდა საჯდომის ქვეშ და გამოგუყვანეს. დაშავდით, ანუ დაშავებით ფიზიკურად არავინ არ დაშავდა გარდა მამასი, რომელმაც საჭმელს დაარტყან ეკნები და ნუ მადლობა ღმერთს, რომ დიდი ტრავმა არ მიუღია, მაგრამ როგორც კი მანქანიდან გამოვედით, მანქანას ცეცხლი წაეკიდა და ყველას გვეგონა, რომ ერთმანეთი დავკარგეთ. სანამ ერთმანეთი ვიპოვეთ, ალბათ იყო მეორე ნაჩუქარი სიცოცხლე ყველა ოჯახის წევრისთვის. ძოლი ის, ვინც დაგეჯახათ, აგო პასუხი? Pasuhi arugia, imtor aghmoshta ro gatatsebuli mankanit iqo adamiani, im adamias ganatskhadi khona politsiashi gaketebuli ro mankana gaitatses, mankana ipova patronma da nu is adamiani ar dasjila da ну ert-ert-i dazaralebuli am shem auto samzagzao shemtkhovashi gamovida avtomobili romelits da me romelits shedarebit upro didi bavshi viqavi da meore dges masstavlebelma gamizakha da სანიმუშო მოსწავლე ვიყავი და ორიანი მივიღე მათემატიკაში, რომელიც შეესწავლა თქვენი ისტორია. მე არა, მაგრამ მეორე დღეს мама მივიდა და მასწავლებელს აუხსნა, რომ ერთი კვირა ალბათ დამჭირდებოდა ამ მდგომარეობიდან, თუმცა მთელი ახალგაზრდობა ვებრძოდი შემდეგ ამ ფსიქოლოგიურ ტრავმას. Ვერ ვსარგებლობდი საზოგადოებრივი ტრანსპორტით და ეხლაც უკიდურეს შემთხვევაში ისიც ალბათ საზღვარგარეთ თუ სარგებლობ ერთადერთი ოჯახის წევრი თუ ზის საჭესთან, ან მე თუ მართავ ავტომობილს. მაგ შემთხვევაში ნაკლებად მაშინიათ. სერიოზულ შიში დაგიტოვათ. კი, მთელი სტუდენტობა ისე გავატარე, რომ სამხატვრო აკადემიაშიც ფეხით მივდიოდი ხოლმე სახლიდან. რასაც ზედ კიდევ დაერთო საბაგირო გზის იმ დროს მოწყვეტა და ჩვენ მეორე კურსის სტუდენტები ვიყავით, როცა ჩვენ თვალწინ ფუნიკულიარიდან მომავალი საბაგირო ჩამოწყდა, სამხატვრო აკადემიის აივანზე ვიყავით, რაც დავინახეთ ეს რაც მოხდა და გარეთ ლექციები რო დასრულდა, ან ჩვენ თვალწინ გამოყავდათ დაზარალებულები, გარდაცვლილები და ამან კიდევ უფრო მეტად დაგთქმათ. ხო, ნუ ეს ისეთი ტრავმა, რომელიც ყვალს ტოვებს ადამიანის ცხოვრებაზე, ფსიქოლოგიური ძალიან დიდი ეს არის სტრესი, რომელიც ნუ ახალგაზრდობაში რო ილექება, მე ძალიან დიდხანს რჩება. ჩემს როგორ ცნობილია, გავითვალისწინებ იმ ფაქტს, რომ საკმაოდ უცნობიარე ხასიათი გაქვთ და არც ეს ეპიზოდი საავადმყოფოდ არ დატოვებდა რაღაცა მსუბუქ ყავს თქვენს ცხოვრებაში. Საქმე ხება ტყვიის ეპიზოდს, როდესაც
თქვენ 13 წადინო მაგიდასთან დაინახეთ ტყვის კვალი. Mașini care au ieșit așa? Stabilurat, vii dacă chiar mergi de aici viat gila, asta mergi de aici viat gila, sunt metzi din eubdi. Da, nu, tchlis că da să le văd că odi, samzare ulușită, ceai mșcura, panjarada, edelși, anu zust atimat gila să le ceai zemam judari că odi. Gătindă, tchuiă. Aghmăcita ro, scoli sulcan, trasartuliani corpusi stauze, miliția mizdeu da șeiera rebul damna șaves, romasat mă uțadeb da ro da e do iera ghida da morcile voda, are morcile voda da, brmat cu iari coșetit mă plăcea mă brunda da ese. Tu ia logurt suici, jerki de țarcenilie, ho, imke deși, aramogi fiat. Da, ras credeau că mă xaim, tu ești sănătos, ești răgaz sândevat. Mă sândeva, ce mi-a xal gazdovis, cu alăzet că Iuliani, zimet levi, albat captchile bai cu mertis gandro, mamă valșii, răgază tchoure bis, didi mona cu atit, tu ia bis uzunși, mă guhte bude tchoure ba. Mă sândevs, abxazeti soms, mă sândevs amokalakoms, mă sândevs sama ce abloși sa omar vitare bas. Da, xirat rodesat sa xhi mart orxome da. Vlotsulob gardatsvili adamianebis sulebistvis is drots makhsendeba rodesat samarchabloshi jariskatseps chem shekerili batinkebi etsvat da gansakutrebit mkhovaret vlotsulob sakartvelos territoriuli mtkhlianobistvis. Fikrop ro gmertma im tsams tu ერთი მარტივი ადგომით და წყლის დალევით გადამარჩინა, შეიძლება ესევე ერთი ხელის მოსმით გადაარჩინოს მთელი ჩემი ქვეყანა. თქვენ ახსენეთ ჯარისკაცების ფეხსაცმელი და ტანისამოს ისე, როგორი ემოცია რჩება, როდესაც იცით, რომ აი თქვენს მიერ შეკერილ ფორმას ატარებს ჩვენი სამხედროები? Სამწუხაროდ 2015 წლიდან ჩემ ჯერ 2010 წელს მთლიანად როგორც დიზაინერი პროფესიულ კარიერას დავემშვიდობე, იმიტომ რომ საწარმოს სახელმწიფოზე გადაცემა მომიხდა და სამხედრო სამრეწველო კომპლექსში აღმოჩნდი რიგითი თანამშრომელი, ანუ სამუშაო შემსრულებელი. თუმცა არანაკლები ფსიქოლოგიური სტრესი იყო ჩემთვის, აუ ყველაზე უფრო რთული და ყველაზე უფრო დრამატული რაც ჩემ ცხოვრებაში ყოფილა. მაგრამ მე ვიცოდი, რომ ყველაფერს რასაც ვაკეთებდი ერთი ჯარისკაცისთვის, ვაკეთებდი ჩემი შვილისთვის. ანუ რასაც მოვისურვებდი, რომ ჩემ შვილს ცმოდა და ქონოდა, იმ რწმენით და იმ იმედით ვაკეთებდი თითოეული ჯარისკაცისთვის და რა განსაც კიტოებდით? Siamapris. Sfata șoris ძალიან დიდ ტკივილთან ერთად მიტოვებდა ძალიან დიდ სიამაყის და პროფესიული თავდაჯერებულობის განცდას, იმიტომ რომ მე ახალგაზრდა 38 წლის გოგომ შეუძელი საქართველოში შემოქმნა ურთულესი ტექნოლოგია ნატო სტანდარტების მიხედვით, რითიც იყო შემოსილი ქართველი ჯარისკაცი, ან დაწყებული ფეხსაცმლიდან დამთავრებული სურქჩამთამდე, ყველაფერი ჩვენ საწარმოში შეკერილი იყო და ურთულესი პრაქტიკა და გამოწევა იყო გოგოსთვის, მაგრამ შეძლებით. ხმერთვა შემაძლებინა, ვფიქრობ, იმიტომ რომ მარტო მე ვერ შევძლებდი და მოგვიანებით სვეტიცოცხოვლის 1000 წლის იუბილესთან დაკავშირებით წიგნში წერილები პატრიარქს გამოქვეყნებულია ჩემი ერთი პატარა წერილი პატრიარქზე მიწერილი, სადაც რომელიც მთავრდება შემდეგი სიტყვებით, რომ მე მჯერა მართალი ხელით და წრფელი გულით შემოსული ჯარი ბრძოლის გარაშე დაგვაბრუნებს აფხაზეთში. Და ეს ისეთი რწმენაა, რომელიც უკვე არ ხრება. Შეიძლება ამას ჩემი სიცოცხლე არ იყოს, მაგრამ მაინც ეგრე მოხდება. Მე მინდა რომ სანამ ჩვენ თქვენს მაგისტორიას დაუბრუნდებით საწარმოს წარმოების ფაქტს, მამდე ქრონოლოგიურად გავყვეთ,
Machoris, un zimesi, cot cu intuit, este greu de stat să fie obiaruba ca ghitul dat. Da. Medicamente sinestre oligamice, ce s-au numit, sunt sașineli alergie. Da, da, mecca, diencefaluri, criza, vis, telirigi seriali, da. Ucoe imtucia, agar ficrop de imazero, meșele, bagadorșenele, aui, te dai chimim, ca să omeliți cordida, n-ar mă ușor obi, da, vă hoți să vă dirăș, uli mai inți cadar cinat. Arit, gamogirin, da, ta este diencefaluri, criza. Mi-ți dau un sept nevațalian magla, da, mere mi-o de voda covic. Da, e scris de voda, o să te exmeți, sa-ți cam obaș. Ubrat. Ucedea te chemeu, sam situații controle. Metiton nu cu ce am tau să garo controle, an practiculat tau să rui morcile, da, mere de dast hovorot, da, hvare voda. Pehebze, damčdomo, da, da, helebica e ca obinat, imtoro, rodesat sneva, tamașom, da, zeuit, covit, magdros, fizicurat, kangali, mitodebo, da, da, aur picrobdime, ce s-a cotat, au zeuit, picrobdim, holot, ce mișulis, i-a scris gada, ce n-a zeic, sau bari, ima zero meșe, i-a zeuit, s-a scris gada, picrița în conie. Tunt sa de metru stava de bam, ce mi-ți horoba, ertiene, ce s-a lada, tau da ia da, ina ce mi cauroba, ce mi cariera, ce mi mamalista. Martaliam zime, irobepsi, erticuriz mere mart, osmomista. Șuilis gazda, magram. Mindialom magazet ce aici, hotanom, mi-e ugle, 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 mi-e ara maxima gura tausva varidev am temaze saubars martva ar vici ai martva ar vici da 1996 წელია შიშის შიმშილის უშუქობის საშინელი პერიოდი ქვეყანაში მე ეხაც ar vici როგორ გადავრჩი რომ არ გავგიშდი ხო, თან იცი ამ ამ ეპიზოდმა ხო არ შეაშინა ეხა თქვენ შემთხვევაში da, scăgir tu dat, ce obiar obi. Ara, unde au gnis noro, Demetre staba de bidan, hut tut și me vihau icargat. Dar rogori ca să o țări ca unde au ihos, nahevar să arcit amul de kipeze, deci am odic cu ce mi-a umblit să ne hot. Dar da, mi s-a dat cu melatro, vihau icargat, bauși cargat, ho, ho, peri cargat, ho. Da, uite, Adrian, bolul de jurnache. Da, da, uite, hatra mea. Ara, ar fi iar utcus. Ai ragat și naganat sau țari, si țari ele scant stăm conda, rața guli uțap cea mai gligea. Da, nu palata și roșie mă obrundi, uite, Adrian, didihani, ucvani urtie, toba argac tot de voda, ar uite. Sașinele ținat că nu am condam manam de sanam de metre da iva de voda. Ai sașinele ținat că nu am condam. Ragat ara normaluri gandstam condaro. Ragat talian dițu cargaudi da imdros, o să-ți da tu gaudi megonaro. Ansi ce-ți scoate să înșul stau cargaudi. Da, nu vreau de să-ți ce-am șulis mama adgada sahlidan tsawida. Mi-au xtiro este în adresa noastră a iamit și am mai parglat. Tu ești omul să se gheară pe iarut cu asta, când tu sau în momentul. Are, trebuie de iarmi sau obiect de iarut pe iarut. Șuil sar, kit hlob, dar nahlob, da. Să cum zim în perioade, în perioade, sa cartoloși, da, tan martoi, avit, cu mine o gulesc care și șuilits, ahaliga cinilia, rogori, ia muște, scoală pe iarut, când tu sau, ahabedea te distis. Vim ca pe vodi realurat salian ortuli psihologiuri nehis cu ești rogurt adamian. Practic, ulat, uerul martau, dicem sa cu tartau, simitoro, gertiu ca uia halgazdam.
Nu, artiști ati patara, magram, o zda otchit lis gogostuis. Tava, ha, o zda otchit, alam gani dida sa gis. Anu, didi gamot stile, bat, tamo uki debeli chore bishar mkonia. Am teli, ahal gazdo bagawat, are mama stan ertat, dhiar copilarom, am iskarashe copilui gawida. Ყველა ფერში მხარში მედგა და მეც დავეხმარებოდი. Სამი წელი მომიხდა მეუღლესთან ერთად დამოუკიდებლად ცხოვრება და სულ ეს იყო დამოუკიდებელი არსებობის გამოცდილება. Სამშობიაროდან ოჯახში დაუბრუნდი ნუ სადაც იმიტომ რომ ნუ ჯერ ერთი ჩვილი ბავშვით ხელში მეორეც მოგეხსენებათ იმ დროინდელი პერიოდი რომ ერთი საბურავის ირგვლივ იკრიბებოდა მთელი ეზო. Magram, dro ar mkonda imaze safikralat, tu ra mohta. Vicodi ro shvili unda gamomekoeba, gamezerda, ghirseuli adamiani qopiliqo da araperi ar mokleboda, rats normalur adamians ganvitarebis sčirdeba. Pirvel rikshi unda mezruna imaze ro chemi tavi qopiliqo mistvis piradi magaliti moraluri, gradobis da zneobis. Ჯანმრთელობის ხრიდან პრობლემები ხო არ შეგექმნათ? Არ მაგ პერიოდში ჯანმრთელობის პრობლემები არ მქონია, პირიქით სამი წელი ძუს ვაწყობდი ჩემ შულს და თავს ამით ვთოკავდი, რომ ჩემი არც ერთი ყველა აზრი ყოფილიყო ჯანმრთელი და მისთვის ემოციური საკვები არ მიმოწოდებინა. Мама სახსენებს ძალიან ხშირად. Განსაკუთრებული ურთიერთობა ქონდათ მამასთან, ჩემთვის როგორც ცნობილია. Мама იყო ჩემთვის უფროსი ძმა, განუყრელი მეგობარი. Ჩემი სულის ჩამდგმელი და ალბათ ის უდიდესი შემოქმედებითი უნარი, რომელიც თვითონ როგორც შემომქმედმა ვერ გამოიყენა, მთელი თავისი ახალგაზრდობა შეეცადა, რომ ჩემთვის რაღაც მონათხრობით, ქმედებით უანგაროც და უსაზღვრო შეყვარებული იყო საქართველოზე და ბავშვობიდან ანუ მასწავლი და სამშობლო სიყვარულს. Როგორც ჩემთვის ცნობილია, მამას საკმაოდ მძიმე დიაგნოზი ჰქონდა და თქვენ უმიდით. Სამწუხაროდ დიდი ხანი არ მომეცა იმის საშუალება, რომ მამისთვის მომეულოდა რაღაც ბოლო პერიოდი. Მადლობ ღმერთს, რომ სახლიდანაც აღარ გავდიოდი, მამის გვერდზე გავატარე და რითიც შემეძლო ყველანაირად ხარში ვედექი და უბლიდი და საბოლოო ჯამში ჩემ ხელში დალია სული და ეს იყო დღე, როდესაც დაუბერდი. Იმიტომ რომ დღემდე ვერ წარმომიდგენია მამის გარშე რანაირად შეიძლება ვიცხოვრო. Ყველაფრის თანაავტორი იყო მამა და თანამონაწილე და გამზიარებელი და პირველი კრიტიკული შეფასებელი ჩემი, რაც არ უნდა კარგად გამეკეთებინა, სულ მომიწოდებდა, რომ უფრო უკეთესი და უკეთესი მეკეთებინა და მეტი და მეტი ყოფილიყო და არაფრით არ მოეწონებოდა და უშვათ დღეს რომ არაფრით არ ვაკეთებ. თქვენ გადაცემის დაწყებამდე აღნიშნეთ, რომ მამის გარდაცვალების დღეს სახის კი დამბლაც ჰქონდათ. თვლად არა, მაგრამ ეხა და მაშინ ეგ დაგჩათ ხო ეს გარკვეული დისკომფორტი? მაქვს კი მარჯვენა მხარეს და ნუ ბევრი სატელევიზიო ძველი ანუ ორი წლის წინანდელი ჩანაწერები ადამიანები რო ნახულობდნენ, წერდნენ კიდევ ჩატყობინეოს. ცოტა რთულია ეს ახსნა ადამიანმა, მაგრამ ნუ მე მაიც ის მინდა გითხრათ, რომ ძალიან შეიძლება გამოიყურებით და ამ მხრივ არაფერიც არ გეტყობათ. Რეაბილიტაციის პერიოდი მძიმე იყო,
ჩემი რეაბილიტაციის პერიოდი ყველაზე რთული იყო, როდესაც სამსახურიდან წამოსვლა მომიხდა, იმიტომ რომ იმდენი ტოქსიკური ნივთიერებები ვისუნთქე სამხედრო ბატინკების წარმოების დროს, რომ ძალიან რთული პრობლემები შემქნა ხერხემალზე და ამიტომ ვცდილობდი დღეში 3-4 საათის განმავლობაში ჩემი თავი მეიძულებინა, რომ მე ვარჯიშო. Da, cam stileba da mehmara, imitor, hoela pers, macioris, sahis, kunsat, spargi și cirdeva, tundați imitor, si scusmi o ceva gazli erdest. Mă imitor, mehat, când și sahib si ujetim, na hotro, meit, am niat reșea și eu m-am zada, da, ca sa huliet, cu ni, o odriuba, am jam de situația, o derte ce au toale. Facultatea სამხატვრო აკადემიაში. Nu, met, naclebat, da, obrundi, hello, ne lasă, dar hello, nu zgarește, me ar să vă ce mi vrea, dar mă vidim. Fain, un cafevit, unice resi Adamianis, mai copat cu așa, și am ocupat să hello să și. Felip a suhis un gavlovit, mi l-a cuaru, am Adamian, mașe mi parada. Tu me ჩემ profesorul sacmiană va și ahli dan pe hiauidgi, mai costam să hurăba. Me albat pe razul său, rășe, zlep, ce-mi profesorul sacmiană va și ceau hormal de indoneze. Ma gram, ma dloba, ma rșo, imi sa șoale, ma max, ce-mi gam o stile, va trebui să mă stau leu, zga dauce, ma caus, ahal gazda bașo, bi mă stau leu, videa, se vezi, rda suli, adamiane, bi, vi sa ceau cu suli, rog. Sa puzli, ne cei, sa los modelire, va construire, vis principe, bi. Ჩემი შემოქმედებითი ოთახის კარი ღიაა და შენი ფანტაზია განვითარდეს ზუსტად იმ კუთხით და იმ მიმართულებით საიდანაც შეძლებ ისეთი მოდელის გაკეთებას რომ განა მარტო ერთ ადამიანს დაავალო თუ დაუშვათ ეს მოდელი აქტუალური გახდა საწარმოში საწარმო პროცესის მიხედვით მარტივად როგორ შეიკეროს მოსწავლეებს მოსწავლით აი საერთოდ არასდროს შეხება რო არ ქონია კერვასთან მესამე გაკვეთილზე უკვე თავისი ხელით შექმნილი რაღაც აცვიათ და ქუჩაში დადიან. Ანუ მე მაქვს ჩემი სპეციალური სწავლების მიდგომა და გამოცდილება წლების განმავლობაში დაგროვილი და მით უფრო ყველაზე ანუ ჩემი შემოქმედების უმაღლეს წერვალად მიმაჩნდა ჩემი სახელობის სასწავლებლის წელი აცმემდი ჯარს დასაცმეს. 4 ანუ ჩვენი ანუ ჩემი სასწავლებელი გადაკეთდა სამხედრო სამრეწველო კომპლექსად გადაეცა თავდაცვის სამინისტროს მართვის ქვეშ და მე ჩემსავე შექმნილ საწარმოში საწარმოზე პასუხისმგებელი ჩვეულებრივი ერთი რიგით ჯარისკაცი გავხდი. ეს დღე მოგვიყევით, ანუ როგორ მოხდა ეს წირის ათმობა? Ar uiți, am dreptul ca să ne bat, ce am tris Zalian Urtulia. Zalian, an Urtule Siari, simt, dar Gwerdze Mahta, ce mi-a tana glasa lui Romelic, profesorul Isa Saulebis Hemzgoneli, în perioada și
da romi ხურებდა ეშინოდა იმიტომ რომ სისხლიანიც რამლებით ატირებული გამოვედი ნოტარიუსის ოფისიდან და აღარ ვიცოდი ცხოვრება როგორ უნდა გამეგრძელებინა. Убралот მეორე დღეს გამირეკეს და სამსახურში გამომიძახეს როგორც რიგით ჯარისკაცი. Da უფლება არ მქონდა რომ უარი მეთქვა. Საბოლოო ჯამში რა ბედიეცია ამ საწარმოს? Აი. Როდესაც პროფესიული სასწავლებლის აღორძინება დაიწყე, ტერიტორიაზე არალეგალურად შემოჭრილი იყო შაუნობა და სასულიერო სკოლა. Da, იმ დროს სასულიერო პირებმა მთხოვეს, რომ ამ ბავშვებისთვის სასწავლებელი თუ სკოლის რაღაცის შემენარჩუნებინა. Მივედი მაშინ ბატონ კახა ბენდუქიძესთან და ვთხოვე დახმარება. Ტერიტორია გაუმიჯნე და ნახევარი ტერიტორია ვაჩუქე შაუნაბა და სასულიერო გიმნაზიას მეორე ტერიტორიაზე. Დაიწყე პროფესიული სასწავლებლის აღორძინება. Დღეს არის ესეთი სურათი, ყველამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ყველაფერ ჩამოვეშორებინე. Ტერიტორია მთლიანად ჩაუნობა და სასულიერო სასწავლებელს აქვს. Რაც შეეხება მანქანა მოწყობილობებს, რაც შეძლეს, რომ ფიზიკურად გამოეტანა ჩენობიდან, გამოიტანეს და სადღაც დაასაწყობეს, ხოლო რაც შეეხება ისეთ მოწყობილობებს, რომლის გამოტანაც პრაქტიკულად შეუძლებელი იყო მარტივი მეთოდით, ავტოგენით დაჭრეს და ჯარჩი ჩააბარეს. Ერთადერთი ვითხოვე უკან დაებრუნებინათ საქარგავი მანქანა, რაზეც ქარგავდი ხოლმე პატრიარქის შესამოსელს. Დაბრუნების ნაცვლად მომყიდეს და მითხრეს, რომ თვითონ თავისი ხარჯით მომიტანდნენ ცხეთაში, სადაც ნუ ერთადერთი ადგილია, სადაც შეიძლებოდა რომ განმეთავსებინა. Არ ვიცი, ამ ყოფს მოსმენა საკმაოდ რთულია ჩვენ. Შემიძლია შემოგთავაზოთ კამერით. Მომძანდეთ და დაათვარიელოთ დანადგარი დავშალე და ვცდილობ რომ როგორღაც ავაღორძინო. Ისე საკმაოდ ისეთი ცუდი მოსასმენია რომ სადაც ამდენი შრომეთ, სადაც თქვენი ხეით ხო ყველაფერი აწყობილი და გაკეთებული, ესე უბრალოდ თქვენზე აღარაფერი აღარ დარჩა. Თანშრომს რა ბედი ეწიეთ? სხვადასხვა საწარმოში გადავინა სამუშაოდ და ამ ყველაფერზე როცა ვფიქრობ, უკვე მეღიმება და ბრაზი მომდის ჩემ თავზე, რომ ვიჯექი სარდაფში ჩემთვის და ვიყავი დაკავებული ჩემი პროფესიული კარიერით და მჯდარიყავი რა. მართლა როგორ გადარჩით? არ ვიცი. Ამ ემოციურმა მდგომარეობამ, ამ ფსიქოლოგიურმა ფონმა საბოლოო ჯამში, ანუ ჯამთელობაზე დაგიტოვათ კვალი? კი, ძალიან მткиვა მარჯვენა ფეხი. Იმიტომ რომ ხტილი ფაქტიურად განლეული მაქვს განსაკუთრებით ტერფში და ეს არ მეგუები. Დაწყო. როდესაც საწარმოდან წამოსვლა მომიხდა, ტოქსიკური ნივთიერებები ჩამეკირა ხერხემლის სვეტში და ხერხემლის ესის ფორმის გამრუდება მქონდა, მე ცოტა კუნთების ატროფია და მეწყო და გადაადგილება შემეზღუდა და ამ ხერხემლის გამრუდება, ანუ ცვეთა გამოიწვია ხტი და ნუ მართლა პათოლოგიურად ვტკივა მარჯვენა ფეხი, არ ვეგუები, მაინც ვცდილობ რომ თავი დავიმორჩილო, მაგრამ ყველაზე ძნელი არის ჩემთვის ძილის მომენტი, როცა ძილის რატო? ხამე მეღვიძება გახსენებათ ის ეპიზოდები? პანიკური იმით. Არა, ძილში მიწევს ნევა მაღლა რაღაც ეპიზოდურად და მაგ დროს მეღვიძება გაუცნობიერებელი პანიკით. თუმცა ისეთი ორგანული არაფერი არ არის, მაგრამ მაინც ეტყობა
Mimartet khoe kim savistavt. Ah. Sakhshi mqavs deda. Madloba gmerts ekhimi da qeloperši mekhmareba. Baushovidan Demetri akh ramde tsisa. Male sheusrudeba 28 tseli. 12 tseli gavida am zime istoriebi istoriebidan da mas shemdeg ami sheitsvala. Uketesobisken. Rad s-ar clăuș cu lopere gazlier, psihologii asta. Ce interesezi? Ne vrem ce mi s-a Când istoric gaziare, bistvista, ce înșe va ține, mă colibesc rom, șef, te bit, mi-au înțeles și s-a interesat ce e bit. Presiunea mogi cu ala felizalien s-a interesat, zalien, zalien, practicul, ușor, osteoporozi, ce s-a heptat, sună bulivar. Auzit că am gătit gheba în video, amitom curat gheba în usmenie, dar gheba taima a fost titlul sitcom. Osteoporoze, sariste au adeba, romnis, trosat, zloani, xovilis, masam, cildeba. Am isponze, zarian izdeba, motehilobis risc, e tot sa zloani, masam, cildeba, zloani, zarian, ipehteva, da, adiuat gheba. Tot când dacă gheba motehiloba ta, ola se hșir mizes, ahmo acetrom, nou mil piruel mizes, zoetrom, osteoporozie. Echa ce va kitwa, rat kdeba, rogurt kdeba, rogurt esi, osteoporozis, stros kdeba, home ushod, herhemnis malebi, abat când gine haltome kuchashi, mohutse bujadamier, mohit, mohria homes, este semotraus, a es malebis compresul, motehilobis kamuars homes, mohriloba, tam sa hureba osteoporozisa, a se vet kdeba home aramarto malebi, a se vet kdeba ushod, cinam hrisulebi, magisulebi, menjbarzakisulebi, martiva tot kwa tot slebit kdeba ra. Hoda, echa zalem pe radamia, sučteba survirea, no, rogor moicesi se, rozvali armatulis, zankari kitwa, da modem ogehmalpi. Akvin Mišelovak ima stu visev saubrot ce? Osteoporozi arsebov zornairi. RTS aris post menopauzuri, anuroca osteoporozi izgheba ușod menopauzi, sano menstrualuri ciclis, șecquetis șemdeg, da asevi arsebov osteoporozi premenopauzuri, oca izgheba izgheba menopauzam de. Ragazzi, scamo, tocat, amore bulia, tocat, sacred schebi, ragazzi, da, de bibi, scamo, da, tu proadem da, izco, osteoporozi, vidre, pacienți, asta e negaunde, necotrunda. E ca să acmere șeci, anum, zogad, osteoporozi, prevenția, anum, tau din arideba, gulishovs, arstu i se beu sa șoale, basra, rogul te sacmi șoane, scamo, ușot, fizicul activ, magram, fizicul activ, basan, ertat, asta e zaim șoane, de vitamini, sa calcium, sori combinația. Zarem pe uriadamieni, iată când a suams, calcium sa de vitamin smagam, isni ar suamen im doze bita im raude, no bitrat, realul ce e bai o sa sargeblu ușot, osteoporozi și mthoași. Im scamida, tu ești eliba suam de calcium, tu ești eliba ihem de vitamin smagam, sa e tot arabi sa și bodes, osteoporozi și inam. Deci, iată, uite, uite, arăs tori doze bit suamas, tatana, arci, strogul migo și sorat. Podem o gehmare, bida e ca o la pescetru. Sac mi-a șeit, iată, zogad, calcium și raude nu ba, rot sac mi-a heba osteoporoz, arunda i costreși. 8 gramze naklebi, da, aseve, de vitamin raodnoba ar unda iqos dghesi 400 naklebi. Am shetkhovashi uprod azria ak miigebas, magram, aba nakhi daakvirdi, tu chven saubrobt iset kalbatonze, romelsats surs osteoporozis prevencia post menopauzurat, anu tsikli ukve aghar aks, da ekhla ukve soret rom masia saubari, ai am shetkhovashi kalsiumis raodnoba dghegameshi, miigebul rogorc saqvebit aseve danamadit jamshi unda iqos 1200 miligramis toli, dgamish. Dar ce e de vitamin raodnobas, is unda iqos 1800 საერთაშორისო ertheulis toli. Ai am shemtkhovashi ukve namdvilat sheuzlia am kombinatsias prevencia osteoporozisa. Da mere motekhilobisats tavistavat, kho? Magram meore mkhre tu chem saurut adamians romelis aris premenopauzuri, anu menopauza jermas ar aks, magram osteoporozis tsari magal riski ak, ito vtkvat amogebulia sakvertskhebian sva daavadeba aks imamdrovlad, an saubaria vtkvat mamakatse romelisats sheizleba aseve tsari magal riski ak osteoporozisa, mashin kalciumis raodnoba dghegameshi unda iqos 1200 miligrami, rats shekheba D vitaminis, shchirebat odna upro naklebi 600 საერთაშორისო ertheuli. Ekha nakhi rakhte rakhteba Rotsa chem qurnaobt kho osteoporoz ara me khasgasmit kitkhai rom did mishnelobaks calciums miigebus rogorc sakvebit asave danamadtats
tu gînda rom zâlia magali sargebeli condes este moicert. Etzadrom calciu mirebuli sacoi biti cos ormuzdat procenti, de calciu mirebuli dinamati tasevi cos ormuzdat procenti. Ano rogurte se sem chold sacoi bit calciu mișev seba are realuri. Amitero fizicuat magaudrom sacoi sur mireb. Ro calciu mișev so. Da mereu mi-au luat zâlia etzpicul sacoi bitu șeitzaus calciums imraudrom bitron ce este chold zâdges. Ai magazie trumit sacoi bie calciu mișev sur romit. Șeba gamoicena osteoporozit inandu ptolash. Eget sacoi bie suram din imi. Da monte cu adgăt pomis metanget cu raudrom bie skidevat. Eget sacoi bie Ei cosa este? Și aici da, acum este 100 miligram calciu, sau varia ert, erteuze. Iogurte, și aici ora 100 miligram calciu, portocale străine, și aici au, nu, este ora 100 am de erteu calciu. Asta e coeli. Ogon sau varia ara ciul glucol, ziaram, ai da, cu rusa scadrus coeste, că e de home home, și că de vis consistenția stucului, bilia, mașic, calciu, mișem, soba, uprona, clebia, bidre, im, coel, și romelț, consistenții din curivia. Amitom ac sau baria sau etrum curiv coelze, te mașii calciu mișem cel băsac bot magalia, sama serteului de ahlovit. Dacă nici ele bagamă că trebuie calciu mișem serteului, bat ase asi miligrami a homi mașii calciu mișem cel bă. Parcos nemi, nu sau baria tuhat mașii este lobiozeț, dacă țarin da baria calciu mișem cel bă, 80 miligrami a nuși, 80 miligrami este orice ele baie costa, portoclistul este ele baie costa, se 80 miligrami am de rogurți cu da, gândi, realuri scaro, calciu mișem ele baie costa, sau etrum ze, coeli, dar ți-i spune că armele bine, nu scoală dizitat, calciu și ețul, mai stămați arăți. Arde gauți de strom, ac mai ți arăți, și șem ți-o luba calciu mi s-arom, și în scăuri s-o adu zunul, am uitat, dar am atât sahit calciu mi s-mi greba, sa ce rohteba, dar rogul ți-a spus, dai costa napardoba, ormuz dați, ormuz dați. Să cum e că dacă am atât calciu mi s-arom, romi dacă am atât mi-o. Tu crezi că șehoi da, tu crezi că șehoi sunt calciu mi s-arom, atât, ho, ahmo, a centrum, mura, soba, ori pomit arsevops, ertie sarist calciu mi s-arbonati, da mi-o resarist calciu mi s-citrati, romeli mi-o. E clar, vedeți, calciu mi-s carbonatim, rogurt esi, aris, hoada se hșiet ca mocaine bati forma, magram, tu, tkvat, calciu hebs, cuci, ise tau, adve birot sa cucim, javi nuba, kveiteba, sau bari atropiul gastrice, am tkvat, ce ghicevs, medicamente smige, varomeți cucim, javi nuba, a kveiteb, sau bari prazolipse, da, histaminuri receptori bis blokerepse, i ciori blokerepse, ai am șent hoa și jobs romigo, calciu mi-s ara carbonati, aramet calciu mi-s citrate. Tai mă usul, dar o să dai uțco. Tu și eu, cu dragă, să mi zici că am o șesu, am cucim și am venit, am cucit, am sașu alebebs, ci aleb și cucis, am sauebs, mașin jos romi, eu are calciu mi-s carbonati, aramet solitrom calciu mi-s citrate. Dacă solitrom la cine bi ars calciu mi-s citrate, forma romi, am șent hoa și idealul îți caroa. Calciu mi-s hesab sebat. Da, arde ca uțca si spartit strom, es calciu mi-s unai cosmică buli ușuaut. Sacul e putan ertat, rat, cum am dat, de vitamin în combinația și că de urtica nu de birom, de vitamin unda e os ușuaut, rvasi, sartor și sartor ul stori tuhart postmenopauzuri, da tuhart premenopauzuri, mașin e cu sasi sartor și sartor ul stori. Asta e arde ca uțca si spartit strom, calciu mi-s mireba unda e os controlire bul negit, hai rom, es unai os atasuros miligram, e tkidreși. Tu și mas mireb, ori atas miligram, ze mes drameși, es ucă și izleba scheul sus agare os sargeu da pro maune e os, upro maune hreba oțo că 3000 miligram ze medie drameși. Da mai e strași blinde, bai smaune bluba. Ima și rom, es cam uițo sucă, an gaz de discoșen, tu aș risc neprolitiază, să nu trebuie și kenchebis polmirebis. Ogond, atasuras miligram de gramă, și egal gamă uițos, magal sau că mire bulic neba 3000 miligram de gide uprometi, va ieși în troșcu în anduil gamă uițos, da, să ne gaiz de bac, kenchebis polmirebis riski. Tu echima mai instagniște, magal doze bit calcium, i-am și vătau și axna cole, soțat cu adam, i-am sau snat laurid, da, adu bit cu at mal absorpție, bi, va ieși în troșcu și calcium și ceva cu ei, te va da 6 de bachim smoțios și trebuie magal doze bit calcium istanișa. Mă că tot cu atât și eu ajamut, tot când gândea trom osteoporozis ponze, șemțit des, motehilobis riski, da, asepțion șemțit des, osteoporozis cantare bis riski, martin gamos sau aliar său, se sari soi trom, calcium de vitamin este ori combinație, da, calcium se de vitamin șemțit ori sarcobiți, hold rurubaș. Ormuzdati, ormuzdati. Madrid dacă ceva am ceva, ideea este că ulatrevit mousmin, asta e gauzer, scuze, să-ți interom, motehilobis, ulatrevit, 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 ulatr